გარიცხოს. რაც ისაუბრა და რაც მთავარია როგორი იყო. რომელი? შინაარსითაც და ემოციური დამოკიდებულება. თავის დედაშვილზე ილაპარაკა, რომელიც არის გაგებული ეშე. ყველა საუბარი. ეს პოზა შევამხიე, ესე მიგონებდა, როცა თქვა რომ ანუ პეტლით დადიოდა. იყო ძალიან თავდაჯერებული, ძალიან. დღევანდელი ჯგუფი ეს არის საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტები და ფაქტიურად ისინი არიან მთავარი პიროვნებები იმისთვის, რომ ხელისუფლებას რაც ჭირდება ეს ინფორმაცია მიიტანოს ხალხამდე და გარდა ამისა განხორციელდეს უკუკავშირი ხალხს რა დამოკიდებულება აქვს, რა მოთხოვნები აქვს, რა საჭიროებები აქვს, მათი გაცნობიერება შეეძლოს და ასახოს ის ხელისუფლებამ თავის გადაწყვეტილებებში. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რამდენად კარგად ახერხებენ საზოგადოებრივი ურთიერთობის სპეციალისტები, როგორც ხელისუფლების მიერ მიღებული გადაწყვეტილება გააცნონ ხალხს, ასევე ხალხიდან უკუკავშირი მიიღოს ხელისუფლება, რომ იცოდეს რა გააკეთოს და როგორი გამოძახვილი აქვს მის ამა თუ იმ ქმედებას. ორი დღეა რაც ლექციები გვიტარდება, გვყავს ძალიან კარგი ლექტორები და ლექციებიც არის ძალიან საინტერესო. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ამ კურსის გავლის შემდეგ საშუალება მექნება უფრო ხარისხიანად და ეფექტურად წავიმართო ჩემი სამუშაო პროცესი და მეც პროფესიულად ვიქნები უფრო გაზრდილი. რაც შეეხება მნიშვნელოვან ასპექტებს, რაც მე ამ ორი დღის განმავლობაში დავინახე, ძალიან მნიშვნელოვანია ის მიმართულება PR-ის, კონკრეტულად PR-ის, პოლიტიკური PR-ი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, გავაკეთეთ აქცენტები. ასევე მნიშვნელოვანი კურსი იყო დღეს კომუნიკაციის ფსიქოლოგია, რომელსაც გვიკითხავს ქალბატონი გოგუნა მაღრაძე და ისეთი ასპექტებია დასმული, რომელიც ძალიან ჭირდება თითოეულ რეგიონს.